Опа, ეს მოგისალმებით ხო სამულგაში განახლებები გამოვიდა ახალი სეზონი, ამიტომ მოდი შევარდე პიდაბი სტამბულში, გავააქტიურო 1200-ი, გადავიხადოთ და დავიწყოთ პიდაბი გახსნები. პიდაბი თაიერები მივახსნათ. ბლომათა ის 3, ეს მე-4 და მოდი პრინციპში აქვე გავხსნათ პირველივე სკინი. ეს არის ელფი სკინი, ლეგენდარიები. დავიყენოთ პრინციპში და ეხლა გვექნება დაბლა რენდომ სკინის ამოსვლა. ნახოთ. რა მოგივა? იგი ამე სკინიალურობა რა. ნუ ეპიკე პრინციპში ეს ისო დაგვიგვარდეს, ცუდი არ არის. ეს ის გჭირდება პოინტები, ტოკენები გჭირდება. ათა მისია შევასრულე რაღაცა. კარი 100 სალი კენდი კენია ვიღოთ. რაღაცა სახალხო განახლების ამბავი გვაქვს როგორც ჩანს პრინციპში. ნუ ახალწლამდე განახლება არის, შემდეგი განახლება უკვე იანვარში გამოვა შემდეგ წელს. ესე იგი ამ სკინის გახსნასაც შევძეს. Sugar Plum Fairy, ესე იგი ამ სკინს საინტერესო იმი არის და ლეგენდარი სიარულის ეფექტი. მოდი პრინციპში ესეს დავიყენოთ, გავტესტავთ როგორი მუშაობს. კაი, გავხსენ შემდეგი თაიერები. მე-5, მე-6, ესე მე-7, 4-5 თაიერის გახსნა გამოდის პრინციპში. წავიდეთ კეინი ავიღოთ კიდევ, უკვე 250 ავიღეთ ერთ ჯამში, 30 ტოკენის ავიღოთ და ლეგენდარიც მივახსნათ. ოპა, რა კარგი სკინია, ძალიან ლამაზი სკინია და ნეტავ რამდენად მექნება შანსი რომ დავაგდო ეს სკინი. კიდევ ლეგენდარი რაღაცა გვაქვს აქ? ო, რაღაცა მგონი მოგების ეფექტია, დავაყენოთ ესეც. ნიკოს, კიდევ ახლა რაღაცა ის გვაქვს, ახალი საჩუქრების ყუთები დაამატეს, საინტერესო ბოქს ოპენინგი დაამატეს სტამბულგაიში, ბრაუსტარსმა წაშალა, სტამბულგაისმა დაამატა. აი ესეთი ამბავი გვაქვს. წავიდა. აი ესეთი ყუთი გიორდება და აქედან ამოგვიდის რაღაცა კოინები, ჯემი ამოვიდა, ხედავო? კიდევ ტოკენი ამოვიდა და სკინი ამომივიდა რომელიც ჰქონდა, მაგრამ მაგარია. ყუთი ბოქს ოპენინგი ხახო სამბულგაიში, ძალიან მაგარი ამბავია. გარდა ამისა, კიდევ დამატებითი ოპენინგის წყაროც შექმნეს. ხახო, თუ მოგწეს სამბულგაის ვიდეოები, ლაიქი არ მიგავიწყდეთ არავითარ შემთხვევაში, რომ კიდე გავაგზავნო სამბულგაის გადაღება. მოდი 2000 ლაიქზე ავიყვანოთ უმარტივესად ეს ვიდეო და შემოგთავაზოთ კიდევ ხშირად სამბულგაის ვიდეოებს. აი ესეთი სკინის გავხსნათ ახლა. OZ რაღაც ესეთი სკინი გვაქვს, მითიკ სკინი არის, თან საინტერესო სკინია, სკეიზე დადის. ყინული რა შვება? რაღაცა ყინულის ძალა იქნება რა, კომონია, უბრალოდ რამე ემოუთი არის და მეტი არ ვარ მციო, უბრალოდ მაგას აღნიშნავს, ხო? კაი, ჯემები ავიღოთ და გავხსნათ შემდეგი თაიერებიც. ესე. ოპ და მე 16 თაიერამდე მივედით უკვე. ესეც უნდა მეყოს ბოლომდე ჯემები. წავიდა დაბილს ავიღოთ. აუ ძალიან მაგარი ლეგენდარია და შეხოთ არც ისე რთული გასახსნელი ჩანს. და უნდა ვეცადო რამენერად მაგის მოპოვებას. ეს M-ოთი უკვე იქ ყინული იყო, აქეთ ცესხლის დანთება. კეინის ავიღოთ და კიდევ ერთი ყუთის გახსნა. ორი რაღაცა შეგვიძლია მოგვივიდეს ჯემი და ტოკენი პიდაპი. სიო. ნუ ამ ყუთში დიდს არ გაგვიმართლა, მაგრამ არა უშავს. გადავდივარ შემდეგზე ისევ ლეგენდარი რაღაცა საჩუქრის ჩუქების M-ოთი. მოდი ის დავაყენოთ პრინციპში. აი ეს არის ქემო ცუდი რამე. იმ თოლს გონი აჯობებს. წავიდე კიდე მივახსნათ. მე-18, მე-19. თუ თამაშობთ სტამბულგაის, მე კომენტარით რამდენად ხშირად თამაშობთ ხოლმე. წავიდე ჯემი აკრიფოთ. და კიდევ ერთი ყუთი. ბევრი რაღაც ახლია დამატებული თამაში და ძალიან მაგარი გამბავი. ოპა, კიდევ სკინი დაგვიოდა, მაგრამ უკვე გვაქვს ეგეთი სკინი. კარგი, კეინი ავიღოთ. კიდევ ყუთი. ეს რაღაცა აქ გონი ხო, ჯემი და ტოკენი, ხო? კი. მაგრამ ნუ 12-12 ცალი არც ეს არ აწყენინა. ლეგენდარი კი და მითიკი სკინი 45-ზე, ძალიან კარგი. ცოტა რჩება შემდეგი საღებამდე. ესეც გავხსნათ. ტოკენი მივიღეთ. შემდეგი თაიერების გავხსნათ ახლა. 24-მდე მივახციოთ. რაც 4-5 თაიერის გახსნები გამომივიდა. წავიდა. ესეც ავიღოთ საჩუქრები, საჩუქრები და ყუთის გახსნა. აბა, რა მაგარია რომ ესეთი ახალი რენდომ სისტემა დაამატეს. კაი, მგონი ეს უფრო მაგარია ვიდრე ის ტრიალი, რაღაც ტრიალი მოსაბეზრებელი გახდა და ახალი მოაფიქრდა. შევინერი ამბავია. ოპ. ეგ არის, გადავდივარ შემდეგზე. შემდეგი გახსნის შანსებზე. სამბულგაიში ძალიან სერიოზულად მოხდილი თამაშია. მისტერ ბისთან იყო მინიმუმ 2-ჯერთან, ეგეც მაგარი ამბავია. აქ რაღაცა 5-დან ამოიღო საჩუქრები, ამოყარა გადაყარა, ეგ ამბავია. ეგ მაგას ის მირჩევინა გონი რაც იყო. რაღაც ახალ ყუთთან მივედით, იქამდე მოდი ესეც გავხსნათ. ეპიკი ან მეტიო, ან მინიმუმ ეპიკ სკინს ვიღებთ აქედან. შეიძლება იმ სპეციალისტ დავარდეს, მაგრამ ნახოთ, ლეგენდარი? ვაუ!
ძალიან ახლოს იყო ლეგენდართან, მაგრამ ვისავთ. ვერაფერს ვისავთ ეს ლეგენდარი ჯგუფის ანიმაცია რა ყოსა, ციცივის. ციოო, რა შეცი გაციებულის ანიმაცია. დავიდა ეს ყუთის ახსნათ. 10 ჯემი, 20 ტოკენი. და კიდევ სკინიც. აქ ზამაგა გამიმართლა, ბევრი საჩქარი მივიღეთ. ოო, აი ეს რაღაც ძალიან საინტერესოა და მოდი ბარემ მივიყვანოთ ბოლომდე ეს ჩვენი გახსნები და გუნდის როლის ეპიკის დაემატა, ემოუთი. ჯემი მივიღეთ. ეპიკ სკინი პირდაპირ საჩუქრად ეს დათვის სკინი. ესეთი გუნდა. კაი, დავიყენოთ ხო, მაგრამ ნუ გარშევა დაჭირდება წესით. და აი ესეთი სპეშალის ამბავი შეგას რობოტულის თოვლის ბაბუის ამბავია. ნუ იქ ელფი იყო აქეთ ბოლოში რობოტული თოვლის ბაბუა სპეციალს გინათ. და ესეთი საინტერესო ყუთი, რაღაც ლეგენდარული ყუთს გავს. მეგა ბოქსივითა 15 ჯემი. და 15 მეტი არაფერი გადავა და რამაგარ ყუთს გავდა. მე მეგონა რამე საინტერესო მოხდებოდა ბევრად. კარგი, აი ესეთი სკინი გვაქვს, სერვიზულობა და მოდი ო, ეს უფასო დატრელება, კი. ნახოთ აბა. და მოგვიო უფასო და. ბაბა, მე გიხსება. მითა მე სპეციალი დავარდეს. არა, არაფერი. ჯემი, 5 ჯემი ჩაგვიჯიბის პაიმუნურად. კარგია. მოდი. კიდევ გვაქვს რა, უკვე რეკლამით არის. აქ ნახეთ რამდენი რაღაცებია დამატებულია. ესეთი ლეო რაღაც ახალი მითიკ ვერსიები ხო შემოვიდა სპეციალურად ძლიერი. აქეთ სუშის მაიმუნური ამბები გვაქვს. ეს უფასო არა, ეს რეკლამით გახსნა არის და მაინტერესებს კიდევ ნახეთ რეები გვაქვს. აი ეს გვაქვს. ეს არის ყუთები, მაგრამ ამ ყუთების გახსნა შეგვიძლია საათში ერთხელ. ესეთი რაღაც დაამატეს. ოპ, გავხსენით. 4 ცალის ამოგივიდა 4 წეს ამ სკინების გახსნა შეუძლებს მე ეს ამომავლოს როგორც ჩანს და არა საათში ერთხელ არა ლიმიტირებული არის ვარა და რამდენი ჯერ შემიძლება ნედაყიდო კაიო დევსადოთ აბა 85-იანი ვიყიდოთ რაღაცა ყუთს დამიწერე 1 საათში შეგიძლიაო ოპა აი აქ არის ის სკინები რაც მე მჭირდება ფაქტიურად აი ეს ლეგენდარი აქედან შანსი რომ ლეგენდარი დავარდეს კიდევ რა გვაქვს? იმდენი რაღაცები ეს კიდევ შემიძლია ვიყიდო. 10 ცალია დარჩენილი ესო და 1 ცალია ეს ნახე უფასო ყუთი. აბა. ოპ, ჯემი. და სკინი, ეს სკინი არ მქონდა გადაო. კომონ სკინი რომელიც არ მქონდა. როგორ შეიძლება იგი წასწავლები მოხდეს? კიდევ რა არის აქეთ? აი ეს გვაქვს ნახე აქ 1-1 ცალია დარჩენილიო და აქ 15 წუთში ისე მექნება. ნუ გავხსენი უკვე მეთქენ ერთ მუშაობას ხო გავტესტე ვიდეოს წინ და მოკეთ ავიღოთ ესეც. აი შემიძლია დავსკიპო და წინასწარ მაჩვენებს რა მომიო, მაგარია ეგეც. უცებ რო გავხსნათ. აბა მოდი აქეთ არა და აი აქ მინდა. უკვე აი ეს ყუთი. მოდი აბა პიტაბი სკიპით გავხსნათ. ესე იგი შევდივართ და მარცხნივ სკიპი პიტაბი. ოპაც. Master CEO Lama of Lambo ნახე რა გიშობა სკინია Lambo აწერია თან. ეს სკინები თითქოს limited სკინებია ხო თან, იმიტომ რომ რაღაცა მეორე დიდად არ ჩანს ხოლმე ეგეთი სკინები მე გაყიდვებში აღარ ჩანს. აბა აქ ნახოთ ეს ბერად უკეთეს 4 რაღაცა Lambo მოვიდა ისევ. აუ Lambo მაგარი რაღაცა არის და შანსები უფრო მეტი მაქვს მაგის უკვე. მითიკი ნახე ბომბა კაცი ლამბოს ის რაღაც 20 წელიდან ჩასაგროვებელი ნეტა საათ შეიძლება სხვაგან დავაგდო ლამბო ნუ აქ არ არის ესენი უკვე ერთ საათში იქნება ესენი თითო დარჩენილი დიდი არაფერია და არ მიდა ხა მაგის კიდო ესეც დიდი არაფერი აი ეს 10 წელია დარჩენილიო და ორ მეყიდა აჰა წასეკენო ვიყიდოთ მაგარი ცუდად აი გამბავი გაკეთებული, მაგრამ ასე ზოთ. კაი, ეს რამდენი არის აი ეს? ნახე, აქ შეგვიძლია აი ესეთი ვიღაცები დავაგდოთ. აი ეს ლეგენდარია იყო მაგის დაგდება მიდა მაგრად რა. იქნებ რამდენი ერთ მოახერხო აი გამბავი. აბა. ოი, 2 ცალია მომივიდა უბრალოდ. 2 ძალიან ცოტა არის. 95 უნდა სულდა. ნუ 50 კი მაქვს, მაგრამ მაინც ძალიან ცოტა არის 2 რა მაგისთვის. მაგარი რთული დასაგდები ყოფილა. დავიდა, ნახოთ რა მოგვიო ახალი სპეციალით და ახალი ძალებით. მიდები გავაქტიურებ აბა ეს, ო როგორ იყო? აი ესე და ოპა. ნუ ბროუტ ისრო თავის გუნდა რომელიც ვერ დავინახე. როგორ ჩანს ბანანსო ისრის, ეგრე ისრის მაგასაც და ეს ეფექტი ნახე. უკან მანათობელი
ეფექტი, მაგრამ უფრო უკეთესი მეგონა იქნებოდა, დიდი არაფერი, მაგრამ სკინი ძალიან გიჟობა სკინი არის, ნახეთ, ეტყობა მაინც სპეციალური სკინი რო არის რა. წავიდა ქთავარე გავახციოთ, ეგ გარე გადმოხტი ჩემი სერიოზული ტრანსპორტიდან. აქეც მივალთ. ვახ, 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 ვახ. მაგრად არ გამივარცხლა, მაგრამ არავში ხა გადავალ და ეხაც გადავალ. ეგ არის. ტოპ ვერა ხადო ფარ გამიმასლა. მოგეთხახო, ესეთი გახსნები ქონდა, ესეთი ამბები, თუ მოგწაფით ვიდეო, ლაიქები არ გაუწყდებათ, შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში.